Haben wir schon gut. Ich sage, Challenge Nummer Ori. Dann schauen wir, es gibt Karitäten, das Likes, das Video da, das Video geht auch ich über dich. Chemie, Outfit, Hobbys, Challenge, dann Videos, Ressaiden, Markus. Ich sage, aber alles, sonst hat man Gramm, schauen wir, es ist lieber, ich es nicht, Ressaiden, Markus, ich sage. Jetzt will das Enttäusch, jetzt will das kein Interesse, das Gladiator ist Money, nur Gladiator ist Money, was bin ich? Das bin ich ja mit dir da. Ich sage, ist Money, Aris. Me, Romeli Saison ist a, me schwide Saison ist Royal Passiari, ist Money. Me schwide Saison ist mehr Service, ich glaube. Ist Aris, merwe Saison ist mehr Service. Es meine, es alles mischre Saison ist mehr Service, es meine. Es alles mehrte Saison ist mehr Service, es meine. Es alles mehrtmete Saison ist mehr oder der Geier alles mehrtmete. Es alles mehrtmete. Es meine Tor mit der Schamurche was ich so da mehr sauer Chira und ist das Robot ja Moment so na es alles mehrtmete Saison. Es alles mehrtmete Saison. No, ეს სეზონი ახლა რასაც ვთამაშობთ არის ეს. ამას გაძლევთ იმ შემთხვევაში თუ 300 ჯერ გახსნით 5 და მითიკს ვერ დააგდებთ. გაძლევთ მაგ შემთხვევაში აი ამას. როცა 300 ჯერ გახსნით ისე რომ მითიკს ვერ დააგდებთ. თუ და 100 ჯერაც რო გახსნით და მითიკი დააგდოთ ახლა დაიწყება ათვლა. Ასე რომ ამაზე გაძლევთ ამას. ის იყო რომელიღაც სეზონის Royal Pass 5-ში. ეს მანი Royal Pass 5-ში იყო. ეგრე მახსოვს. ან Royal Pass 5-ში იყო, ან Royal Pass-ში იყო თვითონ. ესე იგი. ის მანი კლასიკის 5-ში არის. ეგრე მახსოვს. კლასიკის 5-შია მე მგონი. ესე იგი, ეს მანი კლასიკის 5-დან არის. ეს მანიც კლასიკის 5-დან არის. კლასიკიდან არის ესეც, ესე იგი. ეს მანიც კლასიკის 5-დან არის, აი თამაში რო დავიწყე, მაშინ მე მომიგდო და ამ ზონით თამაშობდი ხოლმე. ეს მანიც კლასიკის 5-დან არის. ეს ზმანი რომელიღაც Royal Pass-ში იყო მე მგონი. არ ვიცი, ძალიან დიდი ხანია ეს ზმანი მაქვს. მე მგონი რას დავიწყე თამაში იმის მე და არ მახსოვს ნახვად საიდან მაქვს. ეს ზმანიც კლასიკის 5-ში არის. ეს ზმანიც კლასიკის 5-ში არის. ესე იგი, ეს ზმანი იყო Royal Pass-ში. Royal Pass-ში იყო რომელიღაც სეზონში ზუსტად არ მახსოვს სეზონში იყო. ესე იგი, ეს მანი ანუ იყიდებოდა იუსებით და ჩაგემდა მე გიფთა დაახლოებით 3000 იუსი ღირდა მგონი ეს მანი. ეს მანი იყო Royal Pass-ში სეზონი ზუსტად არ მახსოვს სეზონები. Ორი Royal Pass-ი მაგდა სეზონებს ნახდა და ვერ მომახსოვრებ რომელი რომლიდანა. ეს მანიც იყო Royal Pass-ში. ეს მანი არის კლასიკის 5-ში. ეს მანიც არის კლასიკის 5-ში, კლასიკის 5-დან არის ესეც. ეს მანიც იყო Royal Pass-ში, რომელიღაც სეზონის ზუსტად ვერ გეტყვით. ეს მანიც იყო Royal Pass-ში. ესე იგი, ეს არის კლას, არა, პრემიუმში იყო ეს, კლასიკში არ იყო. თუ არა, არა, Royal Pass-ში იყო ესეც, აი ნემოს ჩანთა როა და ნემოს თვითფრინა ვიდე რაღაცები, მაგ სეზონში იყო ეს. ეს იყო Royal Pass-ში. ესე იგი, ეს ზმანი Royal Pass-ის არის. კი, Royal Pass-ის არის ეს ზმანიც. ეს მანი არის კლასიკის 5-ის. ეს მანი არის რაღაც ეჩემენტი იყო 60 დღე. ეხლაც არის მე მგონი 60 დღე უნდა შემოხვიდეთ ისე რომ დღე არ ჩააგდოთ. ყოველ დღე უნდა შემოსულიყავით
და გაძლევდა თაიამს მას. ის ზმანი არის რამდენ რაღაც achievement პოინტებზე არის, მე მგონი 4000 achievement პოინტზე თუ რაღაცაზე გაძლევს ამ ზმანს. ხო, ეგრე არის რაღაც ან 4000-ზე, ან 3000-ზე, ახლა უკვე დახურული მაქვს ეგ achievement-ი და ვეღარ ვნახავ. ან 4000 achievement პოინტზე, ან 3000-ზე ეს ზმანი. ეს იყო პრემიუმის ყუთში. ეს ზმანი. ეს არის სეზონ 3 არბია, წერია კიდეც. აა, მათაც აწერია აგერ სეზონ ვის. ესე იგი, ეს არის სეზონ 3 როიალ პასიდან ესეც. ესეც სეზონ 3 როიალ პასი. აა, ეს არის 5-დან მწვანე 5 რო არის 30 UC რო ვერს გახსნა. აა, ზოგი არის რამოდენიმე დღიანი, ზოგი არის 70 ზმანი და ეს არის მაქედა. Walking Dead-ის დერილი. ეს არის პრემიუმ 5-დან. ესეც პრემიუმ 5-დან არის. ესე იგი, ეს არის კლასიკიდან. ეს კლასიკ 5-ში არის ეს ზმანი. ესე იგი, ეს ზმანი არის პრემიუმ 5-დან. ეს ზმანი არის 1000 სეზონის როიალ პასიდან. ეს ზმანიც არის 1000 სეზონის როიალ პასიდან. ეს ზმანი არის მე-11 სეზონის როიალ პასიდან. ეს ზმანიც მე-11 სეზონის როიალ პასიდან. ეს ზმანი, ოიც, მეც გადავხდი. ეს ზმანიც არის მე-12 სეზონის როიალ პასი. ეს ზმანი არის მე-12 სეზონის როიალ პასიდან ესეც. ეს ზმანიც არა, მე-13-დან არის უკვე ამ სეზონის როიალ პასი არის, ეგრევე გაწლოს მე მგონი როიალ პასში. ეს ზმანიც არის მე-13 სეზონის, ესეც ძალიან კაი ზმანია. მომწონს ეს. ესეც მე-13 სეზონის არის, როიალ პასიდან არის ესეც. ეს არის კლასიკიდან. ესეც არის კლასიკიდან. Ну, ძალიან ჩვეულებრივი ზმანებია, ხა აღარ ვატრიალებ აქეთ. ესეც კლასიკიდან არის. ესეც კლასიკიდან არის. ესეც კლასიკიდან. ესეც კლასიკიდან. ეს არის როიალ პასის 5-ში იყო, რომელიღაც სეზონის როიალ პასის 5-ში იყო ეს. მაგ 5-ში იყო ესეც. ესეც კლასიკიდან არის. ეს სილვერებით მაგ ნაყიდი. ესეც კლასიკიდან არის, ესეც კლასიკიდან არის, ესეც კლასიკიდან არის. არა, ესეც სილვერებით მაქვს, მე მგონი ნაყიდი ესეც ან არ მახსოვს. სილვერებით მაქვს ეს ნაყიდი. ეს ზმანი, მე მგონი ძალიან ცოტა საქ ეს ზმანი. ამ ზმანს გაძლევდათ. ესე იგი, ჰელოვინის სპინი რო იყო სკარების, რაც დავატრიალე. მაგას რო დაატრიალებდით 80 ჯერ, გაძლევდათ ამ ზმანს. ეს ზმანი არის მაქედან. ეს ზმანი რო იმიდან არის კლასიკის 5-დან წესით. მე მგონი კლასიკის 5-დან არის. ესეც კლასიკიდან არის, ესეც კლასიკიდან არის. ეს არის როიალ პასის 5-დან. როიალ პასის 5-ში იყო ეს ზმანი. ეს ზმანი კლასიკში იყო, მე მგონი. ესეც კლასიკის 5-დან არის. ესეც კლასიკის 5-დან არის. ეს მაგ ნაყიდი სილვერებით. თუ გახსოვთ, სილვერებით იყიდებოდა. ეს არის მერვე სეზონის როიალ პასის ზმანი. ეს არის მერვე სეზონის დაიმონდ თაიერზე გაძლევს, მე მგონი ამ ზმანს დაიმონდზე რო ახვალ. ესე იგი, ეს მაგ სილვერებით ნაყიდი. ეს ზმანი. ეს არის მე-9 სეზონის იგივე, ნუ დაიმონდზე გაძლევს, ან დაიმონდზე ან ქრონოსზე უბრალოდ არ მახსოვს. ეს იყო სპინში, რომელიღაც სპინში იყო, ზუსტად არ მახსოვს რომელ სპინში იყო, რომელიღაც სპინში ამოდიოდა ეს ზმანი. ესე იგი, ეს არის 1000 სეზონის როიალ პასის ზმანი. ეს არის 1000 სეზონის უკვე დაიმონდის ან ქრაუნის ზმანი. ესე იგი, ეს ფეხი ცოტა არ ემთხვევა ფერს, მაგრამ არა უშავიდანოთ.
ეს არის პრემიუმ ყუთის მანი, როგორც მახსოვს, აქ ირმის თავი და რაღაცეებიც იყო. მე მგონი პრემიუმში ამოდიოდა ეს მანი. ეს არის მე-11 სეზონის დაიმონდის მანი. ეს არის მე-11 სეზონის როიალ პასის მანი. ეს არის კლასიკის ყუთი. ესე იგი, ეს არის მე-12 სეზონის დაიმონდის მანი. ეს არის ეს არ ვიცი, კლასიკის ყუთია ალბათ, ზუსტად ვერ გეტყვით, არ ვიცი. არ მახსოვს ნახდათ. ეს არის ეს მანი არის ეხლა, როგორც ვიცი, ფულს რო რიცხავ, 160 UC თუ რაღაც უნდა ჩარიცხო, უბრალოდ ამ სეზონზე და ამ სეზონის მანია ეს, გაძლევთ უფასოდ. ეს არის მე-13 სეზონის Royal Pass-ში ეს მანი. ეს არის მე-13 სეზონის Diamond Tier-ზე ეს მანი. Ну, ეს მანები არის უბრალოდ Saras. არაფერის მანია რა, ეს იმის არის. მახენჯი კაცი. ესე იგი, ესენი არის ლოადაუთები, რომელიც მანიც იწყობა. აი ეს. ეს ყუთიდან მაგ 30 UC-იანი ყუთი რო არის მაგიდან მაგ ეს მანი. აი ეს Royal Pass-ში იყო. ეს არ მახსოვს სად იყო, ნახოთ. ზოგადად ამოდი Royal Pass-ის ყუთში იყო ეს მანი, როგორც მახსოვს. კი. Royal Pass-ის ყუთში იყო. და ეს Royal Pass-ში იყო ეს მანი. რატო ვერ ვიცი, რა ვიცი, რაღაც სხვაგან მასვი იყო რომ რაღაც აქეთ. ესე იგი, ამათაც უცოდ დაგათვალიერებინებთ, ეს იყო პრემიუმ ყუთში. ეს არის Royal Pass-ის, ესეც Royal Pass-ის. ესენი არ ვიცი, ნახოთ, უბრალოდ გადაათვალიერებთ. სეზონები წაწერია, რომელიც აიდან არის. ესენი ნახევარზე მეტი მაქვს Royal მე-დან პრემიუმ ყუთიდან, ესენი ორივე ერთ პრემიუმ ყუთში იყო. ეს არის სკარელის სპინის, როგორც მახსოვს. ამდიყო ესენიო. სჯობლის თავი ძალიან ძერსკია. ეს მელა ეხლა არის. ეს მასკა, ეს და დალში არაფერია რა, ისეთი საინტერესო. ეს კუდები არის სპინიდან, მაქვს ეს ორივე კუდი, რაღაც სპინი იყო. მაქვს სპინიდან, მაქვს ეს ორივე კუდი. ესეც სპინიდან არის, ეს რაღაც. ეგა. სათვალეები, ნუ სათვალეები დიდია. ეს და ეს მასკები არის, ეს არის Royal Pass 5-დან ეს მასკა თუ არიცით. ეს არის. ეს არის სმანები უბრალოდ ზედები. ამას გაძლევთ 300 ზმანს რომ მოაგროვებთ, ანუ 300 ნებისმიერ ზმანს, ანუ მაგალითად ფეხსაცმელს, მაიკას, მასკას, ნებისმიერ ამას გაძლევთ აი ამ პლაშს. დანარჩენი აქ ისეთი საინტერესო არაფერია ეს. ზმანებია ძალიან. აქ შარლები. კაც ისეთი არაფერია არის. ეს კეტები. ეს ჰელმეტები, ეს მე-13 სეზონის არის. ეს მე-12 სეზონის არის. ეს მე-9 სეზონის არის. ეს მე-10 სეზონის არის. ეს არ ვიცი, საიდან მაქვს. ეს მე-8 სეზონის არის. ეს მე-11 სეზონი. ეს კლასიკის ყუთში არის. ეს სპინში იყო. საახალწლო სპინი რა იყო, რაღაც მანდ იყო. ეს კლასიკის ყუთში არის. ეს ხუიოს ნაიცა და არ ვიცი. ეს კლასიკის ყუთში არის. ეს იყო სკარელის სპინი, რო დავატრიალე, მანდ იყო ჰელოვინის სპინში. ეს კასკა. ეს არის კლასიკის ყუთის.
Da ist jetzt alles klassisches Rotis. Klassisches Rotis, dann haben wir dieses. Ich chante, wie es geht. Chanta ist alles Spinny dann. Spinny oder im Spinchiamoti oder ich chante. Es hat die Messer mit der Saison ist Royal Bassi. Es mit der Saison ist. Es ist Royal Bassi Chantaris. Es ist Royal Bassi Chantaris. Es ist Royal Bassi Chantaris. Mit Chresse. Es mit der Saison ist Royal Bassi. Es hat die Spinny dann am Soli. Es. Sharky. Ese egi, es çanta, es çanta ar vici. Premiumidan aris me mgoni, es çanta zustad ar vici. Es çanta premiumidan aris. Premium qutidan, es çantats premium qutidan aris jogaris. Es spinidan aris, es çanta spinshi emodioda. Ეს ჩანთა მე-12 სეზონის როიალ პასი არის, ეს ჩანთა კლასიკის 5-ის არის, ეს ჩანთაც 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 კლასიკის 5-ის. არა, ეს ჩანთა ვიყიდე 190 იუსით. ესეც ესე. Ну მეტი არაფერი არ არის. ტაფები განახეთ. მაშინ ხო, ხო, კი. მაშინ განახეთ ტაფები. Moklet, zule saris. Robert, tak berdit. Zmane bis video ikneba da 1000 like-ze da eset gamovida. Am videos tu ikneba 2000 like-i. 2000 like-ze tu ava davatrielot ai es karabinis spin. Am karabinis spins gaxsnit. Да, сейчас чергахсас. Ну, а сейчас давотриалет, моклед ам карабинис спинс ту, ава ис видео 2000 лайкзе да. Спасибо, миза лайкებთ და წარმატებები ავა თქვენ ციდამაეთი.